ჟიურის სცენაზე ნამდვილი სიურპრიზი ელოდა. გამარჯობათ. გამარჯობათ. გაგვეცანით თუ შეიძლება. Роза Шароიანი. ძალიან სასიამოვნოა. ხომ როზა ხუთში რა არის? Ქეს უკან რომ ხუთია. მახჩობელა პიტონი. ვაუ. აუ არგინა ყავა და არიო. ყავა მაგ დაგებული შეთან ყავა დაგალებინე. არა იყოს არა. ცავარავდოთ მოთვინიერებული იქნება ხო იმედია. გასაკვირველია. უკვე 4 წელზე მეტია მყავს ეს ჩამოვიყანეთ ბულგარეთის გასტროლების შემდეგ. მუშაობდით ბათუმის ცირკში სადაც არის ჩვენი ბაზა. მოთვინიერებელია. არა. მართლა? გველს ყველაზე მეტი სიყვარული შეუძლია და ამიტომ მეტად ადვილად მიიღებს. გაგზნობინებთ ხოლმე სიყვარულს. კი. როგორ? ხელზე შეუძლია თავის დადება და თვალებით გიყურებს პირდაპირ თვალებში. ეს ყველაზე დიდი სიყვარულია მათგან. ძალიან კარგია, კარგია, ვიყვანო ერთი გველი. სახელი აქ? გასაკვირველია. დაქვია. Esmeralda. Აბა გაგვაცანით Esmeralda. ვაი მე რა გაგვაცანე, დარგვინდა. მაგის განაშეთ კარგად ვიყავი, დარგვინდა. Ozdan meşiniye gvelis. Ozdan meşiniye. მოდის, მოდის. აქ არ, აქ მე მე. მე ყველა არ ვიცი. აი მე მე. მოიწო ყველა. გამოიწი. რას ხარ? მე შე მე ხა გონება და მე. Какой огня Esmeralda? Როგორი ლამაზია? ათან ძიმია, ხო, როგორ ჩანს, რამდენიანი? რამდენი? რამდენი კილოს იწონეს? 80. მართლა? დიეტაზე უნდა გადაიყვანოთ სასტრაფო. დიეტაზე რომ გადავიყვანო, რომ მე მომთინიერებელი აღარ ეყოლება. აა. მოდი, პირდაპირ პასუხი ვთქვათ, ხო? კი. რა თქმა უნდა, კი. აბა. შემდეგ წელს შეგელოდებით. დიდი მადლობა. წარმატებები ყველას. მადლობა.